ასევე ვინ მებძვის მე დღეს რეალურად? ქართული ოცნების კანდიდატი რომელიც არის? ეკა ბესელიას დასმული წარდგენილი, ეკა ბესელიას პროტეჟე, ადამიანი რომელიც იყო ფინანსური პოლიციის უფროსი, ადამიანი რომელიც არის რეალურად თევზის სული შემოქმედი ამ ქალაქში. თევზის გადამამუშებელი, ქართლის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი. ადამიანი რომელიც გაატარებს ბესელიას პოლიტიკას და არა ქალაქის პოლიტიკას. მე თქვენთან ერთად ჯერ გეუბნები თქვენ და თქვენთან ერთად ვეუბნები მათ. მე ამ ქალაქს თქვენთან ერთად არ დავთმობ და არ დაუთმობ უფრო მძაფრი თევზის სუნისთვის, უფრო ჩამოქცეული ინფრასტრუქტურისთვის და ბესელიას კლანური მართველობისთვის. მე შევხვდი ქალაქის მერს. მე მას უთხარი, ბატონო ირაკლი, მე ფოთელებთან მივიტან იმ ტკივილს, რაც მტკივა, რაც მოხდა რეალობაში. ფოთელები ამას გაიგებენ და 8 ოქტომბერს გააკეთებენ სურათებას და მე გავიმარჯვებ ამ არჩევნებში თქვენთან ერთად დარწმუნებული ვარ, თუმცა მე მას გაუმეორე ორჯერ და ეხა გაგიმეორებ თქვენ. ტესტირება, რომელიც 3 წელია ქალაქის მერიაში არ ტარდება შეგნებულად, იმიტომ რომ მათი დანიშნული კადრების იმედი არა აქვს, რეალურად ვერ გაივლიან ლიცია და 80% ავტომატურად დატოებს ყველას ძიან მაინც და თანამდებობებს. კედილს ინებებ მე უთხარი 9-ში დანიშნავ ტესტირებას, ერთი კვირის ვადაში ჩაატარებ რეალურად დამჭვირვალე ტესტირებას, სადაც ყველა საჯარო მოხელე მიიღებს მონაწილეობას, ვინც ვერ ჩააბარებს ავტომატურად დატოვებს თანამდებობებს და პატიოსანი ფოთელები, რეალურად განათლებული ხალხი, ესენი არიან თქვენი შვილები, თქვენი ნათესავების შვილები, თქვენი მეგობრის შვილები, ჩააბარებენ ტესტირებას კანონის პარკლებში და დაიკავებენ თანამდებობებს, რომლებიც უსაქმურად აქვს დღეს ხალხს დაკავებული. იმიტომ რომ ქალაქ ჭირდება უფრო მეტი ყურადღება, ვიდრე ექცევა დღეს, ქალაქ ჭირდება ხელაკაბიცებული საჯარო მოხელე და არა ყავის მსმელი კაბინეტებში. ამას მივახცე. ეხლა რაც გითხარით, ეს არის ის რეალური პროგრამა, რომლითაც შეიძლება დაიწყოს განვითარება ქალაქის, აღშენებლობა. ჩვენ თუ რაღაცით არ დავიწყეთ, მაქსიმუმზე ვერ გავალ. ამიტომ მე ვიწარმოვადგენ დღეს, ესეც მინდა გითხრათ, მე წარმოვადგენ ეროვნულ ფორუმს. ჯიული შარტავა იცი თქვენ ყველამ ჩემზე უკეთესად. ადამიანი რომელიც იყო ეროვნული გმირი და რომლის წინაშეც ყველა ქართველი ვალში ვარ. კახა შარტავა არის ეროვნული გმირის ეროვნული შვილი, ეროვნული ფორუმის ლიდერი, რომელმაც უარი თქვა აბსოლუტურად ყველა მინისტრის სავარძელზე, არაერთი მოწვევის პარლამენტზე და დღემდე მოვიდა ისე, რომ ერთი თეთრი ბიუჯეტიდან სახში არ წაუგია, დარჩა ეროვნულ კაცად.